მთავარი საერთოდ ის არის, რომ გვინდა ყველას ერთდროულად ნორმალური ხელისუფლება. ნორმალური, ანუ ისეთი, რომელიც ჩათვლის, რომ და იზრუნოს ხალხზე, რომ არის ხალხის მიერ არჩეული და ვალდებული ხალხის წინაშე და რომ ამიტომ ყველაფერი უნდა გააკეთოს ისე, რომ იყოს ხალხის სასარგებლო და არა მისი საწინააღმდეგო. და მით უმეტეს თუ ახლა უცებ წარმოიდგენ, რომ ეს ქიმიური რაღაც ნივთიერება გამოიყენეს ხალხის წინააღმდეგ მშვიდობიანი პროტესტის დროს, მაშინ საერთოდ არ ვიცი, არაფრის ადგილი არ არის მათი არსად. ჩვენ ბევრად უფრო უნდა ვეყრდნობოდეთ ევროპას, რა თქმა უნდა. იმიტომ რომ ევროპა მართლა ღირებულებების მაღიარებელია და ევროპასთან მართლა შეგვიძლია ვიყოთ ყველანაირი აი თანაგრძნობის, ემპათიის, აი ყველაფერი ეს ბევრად უფრო გასაგებია იმათი ჩვენთვის და ჩვენი იმათთვის.